Დღეს ჩვენ გვყავს სტუმარიც გორის მუნიციპალიტეტის მერის კულტურის განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი ლელა მაისურაძე, რომელიც აპლოდისმენტები თუ შეიძლება და ათე აუცილებლად მადლობა უნდა უთხრათ ქალბატონ ლელას და გორის მუნიციპალიტეტის მერიას, რომელიც მუდამ როგორც სტუდია მზეს, ასევე ანსამბლ იმედის გვერდში დგას. ახლა ბატონი ლელა მიესალმება ჩვენს დამსწრეებს. მოგესალმებით, ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. ნამდვილად ძალიან ლამაზი ღონისძიება გელოდებათ. სულ რამდენიმე წუთში დაიწყება ანსამბლ იმედის და საესტრადო სტუდია მზის მოსწავლეების კონცერტი იქნება. ეს მოსწავლეები წლების განმავლობაში მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა კონკურსებში, ფესტივალებში, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. და ისინი დაჯილდოვებული არიან სხვადასხვა სიგელებით, დიპლომებით, რაც ეს მისი პედაგოგის ქალბატონი მანანას და მოსწავლეების დამსახურებაა. ქალბატონ მანანას ჩაწერილი აქვს ასევე ძალიან ბევრი კლიპი და მასთან ერთად ამ კლიპების ჩაწერაში მონაწილეობას იღებს ბატონი გურამ მამოკაშვილიც. ამ თვითონ კლიპების ტექსტის და მუსიკის ავტორიც გახლავთ ქალბატონი მანანა გვერდწითელი. ბატონი გურა მამოკაშვილი კი ერთგულად ემსახურება ჩვენს ქალაქში წლების მანძილზე კულტურის სფეროს გაუმჯობესებას. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნიჭიერეს ქალბატონს, მანანა გვერდწითელს, ბატონ გურა მამოკაშვილს და გორის მუნიციპალიტეტის მერია ყოველთვის ზრუნავს, ხელს უწყობს და წაახალისებს ყველა ნიჭიერ ხელოვან ადამიანს. და ქალბატონ მანანა გვერდწითელს და ბატონ გურამ მამოკაშვილს გორის მუნიციპალიტეტის მერის სახელით მე მინდა გადავცე მადლობის სიგელი ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის და გადავცე ფულადი ჯილდო. ძალიან დიდი მადლობა გორის მუნიციპალიტეტის მერის კულტურის განყოფილებაში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფო უწყება ხედავს იმ ყველაფერს, რასაც წლების განმავლობაში როგორც ქალბატონი მანანა, ასევე ბატონი გურამი ჩვენს ქალაქში კულტურის განვითარებისთვის აკეთებენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მათ ამ თავდადებისთვის და აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან. მოულოდნელობა იყო ჩვენთვის, ბატონ გურამისთვის ასევე და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ქეთრინს ვიხრით თქვენს წინაშე, რადგანაც ეს ძალიან დიდი დამსახურება, დიდი პატივისცემა მერიისგან, ქალბატონ ლელა მაისურაძესგან და აუცილებლად უფრო მეც გავაკეთებთ, მეც და მეც, ასე რომ ძალიან გვიყვარს ჩვენ ჩვენი ქალაქი და ბევრს ვიშრომებთ, რომ უკეთესები და უკეთესები გავზარდოთ ჩვენი ნიჭიერი თაობა. მადლობა კიდევ ერთხელ.